ებრაელი მასწავლებლის ამბავი, რომელიც აი კლასიკური ილუსტრაცია level 5 leadership-ის. ეს არის რაბაი ჯეიკობსონ. მოგეთ ესეთი ამბავი, რომ სკოლას დაამთავრებს და სადღაც 20 წლის მერე ხვდება ქორწილში თავის მასწავლებელს და ვა, რამდენი ხანი არ მინახა ხა, როგორ ახარ რა ეს მასწავლებელი ეუბნება, რომ ხო 20 წელი გავიდა და აბა ეხა რითი ხარ დაკავებული? რა სფეროში საქმიანობ? და იცი რა, განათლებაში წავედი მეც რა. ვა, ჩემნაირად ესე იგი, მეც ხო განათლებაში ვარ მასწავლებელი რა შეცდა. რამ შტაგაგონა, რამ გამოიწვია, რა შტაგაგონა რომ განათლებაში წახვედი? რამ კი არა, ვინ უნდა მკითხო, იმიტომ რომ ვინაც შტამა გონა რომ განათლებაში წავსულიყავი, ეს შენ იყავი. ვა, რა კარგია და რა, როგორ და დარწმუნებული ვარ რომ გემახსოვრება, მაგრამ მაინც შეგახსენებ რომ ამ ამბავმა ჩემს ცხოვრებაში რაღაც გარდამტეხი როლი ითამაშა. მესამე თუ მეოთხე კლასში ვიყავი, თუმცა ჩემ ერთ-ერთ კლასელს თავისმა მშობლებმა უყიდეს მაჯის საათი, მაგარი მაჯის საათი და მე არ მქონდა მაჯის საათი და ძალიან მინდოდა და მოვპარე ეს მაჯის საათი რა. და მე მოკლედ ეს მოსწავლე მოვიდა შენთან და გითხრა რომ ეს მომპარეს მაჯის საათი და რა ხო შენ შემოხვედი და გითხარი ყველას რომ აბა ვინ მოიპარა ეხა ეს მაჯის საათი და აუცილებლად დაუბრუნეთ პატრონს და მე არ მინდოდა დაბრუნება და არ დაუბრუნე. და მე შენ გითხარი ყველას რომ ეხა ჩაგამწკრივებთო ყველასო კედელთან რომ ბიჭებსო მოვალ ყველასთან და ჯიბეებს ამოგიტრიალებთო და ვისაც ვნახავ რომ ეს საათი მოპარული აქვს დაუბრუნებო პატრონსო. ჩაგვამწკრივე ყველაო და დაიწყე მოკლედ ჯიბეების ამოტრიალება. ოღონდო შენ თქვიო, ოღონდო ყველამ დავხუჭოთ თვალები. და ვადა დავხუჭეთ თვალები ყველა. მიხვედი პირველ მოსავლესთან ამოატრიალე ჯიბეები ვერ ნახე საათი, მეორესთან მიხვედი ამოატრიალე ჯიბეები ვერ ნახე საათი. ჩემთან მოხვედიო და ამომიტრიალე ჯიბეში და ნახეო საათიო და იცი რა გააკეთეო? გააგრძელეო რა. ანუ საათის ძებნა ვითომ გააგრძელეო? ჩემს მერე სხვასთან მიხვედი გააგრძელე, იმასთან მიხვედი გააგრძელე და ბოლოში, როდესაც ყველას ჯიბეები ამოატრიალეო, მერე თქვიო რომ გავახილოთ ყველამ თვალები და პატრონს დაუბრუნე ეს თავისი საათიო რა. და მოკლედ მე მეგონა რომ ეს იყო ეხა ყველაზე სამარცხვინო მომენტი ჩემ ცხოვრებაში, იმიტომ რომ ეხა იტყვიან და გასკდება ეს ამბავი რომ მე მოვიპარე და შობლებს როგორ შევხედო თვალებში და მოკლედ სირცხვილია ყველაფერი და მოკლედ რაც შენ გააკეთე ამის მერეო, ეს იყო ჩემი საგონებაო რა. არა თუ პატრონს ან არა თუ სხვა ბიჭებისთვის არ გითქვამს არაფერი, არამედ ჩემთვისაც არაფერი არ გითქვამს. ამის შემდეგ რა, სიტყვა არ მოგი, არაფერი არ გითქვამს, ან რატომ მოიპარე, ან რა ასახს, არაფერი არ გითქვას და ვა ბიჭო, ისეთი შემთხვევა იყო, რომ აი ესე იგი ამ ჩემი სული გადაარჩინეო ფაქტიურად და ამ შემთხვევაში თამაგონა რომ რამაგარია მასწავლებელი რა, რამხელა გავლენა შეიძლება კონდეს მეორე ადამიანზე, რომ აი მეორე ადამიანის ცხოვრებაში ესეთი მნიშვნელოვანი მომენტი მოკლედ მისი სული გადაარჩინა და ეს მასწავლებელი ეუბნება რომ ვა ვა რა კარგია, მაგრამ მე არ მემახსოვრებოდაო რომ ეს შენ იყავიო რა. რატო? იმიტომ რომ მეც დახუჭული მქონდა თვალები. ვა, მასწავლებელს რა და ეს